ხლა გადავინაცვლოთ კვლავ პარლამენტის გარე პერიმეტრზე და მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მოამბის რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს. თათია ტაბაშაძე ჩაგურთვება პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. დიახ, ლიზა, შეიძლება ითქვას, რომ პარლამენტის მიმდებარე აქცია უკვე არის დასრულებული. აქტივისტებმა, რომლებაც მოისმინეს გადაწყვეტილება იმ შესახებ, რომ უკვე აგენტების შესახებ კანონპროექტი არის ჩაგდებული, აქ უეციებით ჩამოდიან უკანა შესასვლელიდან. აქვე უნდა ვთქვა, რომ უკანა შესასვლელთან დღეს დილიდან იმყოფებოდნენ როგორც პოლიტიკოსები, ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, სტუდენტები, ზოგადად ახალგაზრდები და ისინი სარგებლობდნენ სიტყვის თქმის უფლებით. შეიძლება ითქვას, რომ ყველამ ისარგებლა სიტყვის თქმის უფლებით, გარდა სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის გიორგი ვაშაძისა. ცოტა ხნის წინ მცირე დაპირისპირებასაც ჰქონდა ადგილი უკან დამონტაჟებულ სცენასთან. როდესაც გიორგი ვაშაძე სიტყვის სათქმელად მივიდა სცენასთან, მას ამის უფლება არ მისცეს ახალგაზრდებმა, წინააღმდეგობა გაუწიეს. ის შემდეგაც უკვე იძულებული გახდა გიორგი ვაშაძე, რომ ჩამოსულიყო სცენიდან. ჩვენ და ზოგადად ეს, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების მხრიდან უკმაყოფილება გიორგი ვაშაძის მიმართ სავარაუდოდ განპირობებულია გუშინ წინდელი ღამით. ჩვენ გვახსოვს, რომ გიორგი ვაშაძე გამოვიდა სიტყვით და თქვა მთავრობას მისცა ერთსაათიანი ვადა იმისთვის, რომ კანონპროექტი უკან გაეწვიათ, რასაც არ მოყვა მთავრობის მხრიდან რეაგირება. ერთსაათიანი ვადის გასვლის შემდეგ კი გიორგი ვაშაძე მოუწოდა აქ მყოფებს ალყაში მოექციათ პარლამენტი და მაშინ, როდესაც მივიდნენ პარლამენტის შესასვლელებთან ახალგაზრდები, გამოიყენეს აგრესიული ფორმა პროტესტის გამოსახატავად. ისინი ისროდნენ ქვებს, დააზიანეს ფანჯრები მათ შორის, ასევე სხვადასხვა სახის ნივთებს ისროდნენ სპეცრაზმის მიმართულებით, რომელიც იმ დროს იყო პარლამენტის შენობის ეზოში, და ამას უკვე რეაგირების სახით მოჰყვა სპეცრაზმის და ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან რეაგირება. გამოიყენეს შემდეგ უკვე წყლის ჭავლი და ცრემლსადენი გაზი. როგორც ჩანს, ახალგაზრდები უკმაყოფილონი არიან გიორგი ვაშაძის ამ მოწოდებით, რასაც შემდგომში უკვე მოჰყვა ასეთი რეაგირება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ამიტომ მათ დღეს გიორგი ვაშაძე ფაქტობრივად უარყვეს და სიტყვით გამოსვლის უფლება არ მისცეს. მინდა რომ ინფორმაცია მოგაწოდო. ერთი წუთი და ერთი რომისმინეთ ძალიან. ეხლა ესენი აპირებენ ინდივიდუალურ ანგარიშს სწორებას. ინდივიდუალურ ანგარიშს სწორებას. ეს ჩვენ არ უნდა დაუშვათ არც ერთ შემთხვევაში. ჩვენ ხართ გმირები და ახალგაზრდები. აი დაჭერას ხალხი, ხალხი დაჭერას აპირებს. პოლიტიკოსები აღარ ხარ ჯექსონები, გორჯა. არავით არის პრობლემა, არ არსებობს. ესენი არიან გმირები, ახალგაზრდები, მათ მოიპოვეს გამარჯვება, მაგრამ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არ მივცეთ ინდივიდუალური ანგარიშ წორებების უფლება. არა რუსულ კანონს და არა რუსულ რეჟიმს. აი ეს არის ჩემი საქმელი, რაც ვთქვა. რატო მოხდა დაპირისპირება, რას გეუბნებოდი? არა, რამდენი ყველა ადამიანს აქვს განსხვავებული აზრი. აქ არის, აი ეგერ გავართ, აქ ავართ სულ ყველა, როგორც მოვიპოვეთ ეს წარმატება, ასე უნდა მოვიპოვოთ და გავაფორმოთ საბოლოო გამარჯვება. მარტივია, განსხვავებული აზრი. თუ გითხრეს, ეს მაინც ინტერესებს, აი რა იყო, იმიტომ რომ გამოხატეს. ეს ხალხი არის გმირები და ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. აგენა ჩვენ ვიმყოფებით ახლა პარლამენტის ცენტრალურ შესასვლელთან, რუსთაველის გამზირზე. აქ როდესაც მოვედით დილიდან, დამონტაჟებული იყო სცენა, თუმცა ამ დროისთვის უკვე მიმდინარეობს ამ სცენის დაშლა, ფაქტობრივად დაშლილია უკვე, შეგვიძლია ვთქვათ, და იმზადებიან ამ მოწყობილობების წასაღებად, რაც უკვე გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ დღეს აქ აქციას აღარ ვიხილავთ. თუმცა მანამდე იყო იმის მოლოდინი და უფრო სწორად ორგანიზატორების მხრიდან იყო გაცხადებული ის, რომ ჩავარდებოდა კანონპროექტი თუ არ ჩავარდებოდა, და აქცია ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა. ისინი რა თქმა უნდა მიესალმებიან პარლამენტის გადაწყვეტილებას ამ შემთხვევაში, საპარლამენტო უმრავლესობის, ანუ ქართული ოცნების გადაწყვეტილებას, და ამ გადაწყვეტილებას მიიჩნევენ მათი ქმედებების შედეგად, მათი ბრძოლის შედეგად მიიჩნევენ, და ახლა უკვე ამბობენ იმას, რომ ისინი იბრძოლებენ 12 პუნქტიანი გეგმის შესასრულებლად. ეს არის ის 12 პუნქტიანი გეგმა, რომლის შესრულების შემდგომაც უკვე საქართველოს და მიიღოს
ევროკავშირის წევრობის სტატუსი. უკვე ამ მიმართულებით იმუშავებენ, როგორც ჩანს, ისინი. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ ორგანიზატორს, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი და ამბობს, რომ იგივე შემადგენლობით იბრძოლებენ ამ მიმართულებითაც, როგორც ჩვენ ვიხილეთ ის კონკრეტული ორგანიზაციები ვიხილეთ აქ ბოლო დღეების განმავლობაში. ეს არის აბსოლუტურად ჩვენი გამარჯვება, ხალხის გამარჯვება და ხალხმა ჩვენ აგძალა. და ეს თვითორგანიზება რაც კი ხდება და ჩვენ კი ვიყავით ბევრი ჯგუფი ამ პროცესის ორგანიზატორი, თუმცა ადგილზე ხდება და ძალიან დიდი თვითორგანიზება, განსაკუთრებით ახალგაზრდები დილის 6 საათამდე ჩვენ ვრჩებოდით, ბევრჯერ ვშლიდნენ, თუმცა ვბრუნდებოდით ამ რაღაც საერთო ევროპული და ეროვნული იდეით. ამ პროტესტის მთავარი მოთხოვნა იყო ამ კანონ პროექტის ჩაგდება, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი განწყობა არის ის, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი და ამიტომ ჩვენ ვაყენებთ, ჩვენ ვიწყებთ ძალიან გრძელვადიან კამპანიას 12 პუნქტზე და ჩვენ ვიმუშავებთ იმაზე პერიოდულად აქციებით, პერიოდულად სხვა ფორმებით, რომ აუცილებლად 12 პუნქტი იყოს შესრულებული და საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ამ სიტუაციაში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რომ ყველა პროცედურა ყოფილიყო მაქსიმალურად დროის მოკლე მონაკვეთში გავლილი ისე და იმ დაგვარად, რომ საზოგადოებას რეალურად ენახა ამ კანონ პროექტზე უარის თქმა. ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, კიდევ ერთხელ ვამბობ და მინდა იმედი დავიტოვო, რომ მართველი პარტია ამ და მსგავსი ტიპის კანონ პროექტებს აღარ მიუბრუნდება, გულისხმობ იმ ტიპის კანონ პროექტებს, რომლებიც საქართველოს აშორებს ევროატლანტიკურ სივრცესთან და ახლოვებს ჩვენს ჩრდილოელ მეზობელთან. ეს არის მთავარი და ამოსავალი ალბათ და გარდა ამისა, კიდევ ისიც უნდა ვთქვათ, რომ საზოგადოების სიფხიზლე და ყურადღება არის საჭირო და აუცილებელი, რადგანაც ის წარმატება, რაც ახლა ჩვენ მოვიპოვეთ, მცირე ლოკალური გამარჯვება, რაც შეიძლება დიდი გამარჯვების საწინდარი იყოს მთლიანობაში, მაგალითად, იგივე ვთქვათ, კანდიდატის სტატუსის მოპოვება. რა თქმა უნდა, არის ქართველი ხალხის გამარჯვება. მათ შორის, სხვათაშორის, ყველას, ასევე პოლიტიკოსების, არასამთავრობო სექტორის სტუდენტების, პირველ რიგში ახალგაზრდების, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მათი და ზოგადად ბევრმა იბრძოლა, მათ შორის პარლამენტში, გინდით პარლამენტის გარეთ და აი სტუდენტური ტალღა, ახალგაზრდული ტალღა აუცილებლად რუსულ ოცნებას დაამარცხებს და ქვეყანაში ცხოვრების პერსპექტივა გაუშვა ადამიანებს. ახლა მოდიოდი სტუდენტებთან და იძახნე, რომ აი გაგუჩნდა სურვილი, რომ დავრჩეთ ამ ქვეყანაში, მაგრამ ეს ბრძოლა არის ბოლომდე მისაყვანი ჩვენ ევროპული პერსპექტივისთვის ვიბრძვით, არა მხოლოდ ერთი კანონისთვის, არამედ ევროპული პერსპექტივისთვის. და ამ ბრძოლაში უკან არ დავიხებთ. ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, არ უნდა გაგვაბრუოს გამარჯვებამ და შეშესეს ბრიფინგი იყო ძალიან ნიშანდობლივი. ჩვენ არ შევეგუებით რეპრესიებს ჩვენი თანამებრძოლების ძინავდა, რომ ამ ადამიანებმა დანაშაულები არ ჩაიდინეს, სამოქალაქო გმირობა ჩაიდინეს და ამას ბოლომდე დავიცავთ. აგენტების შესახებ კანონ პროექტი პარლამენტში უკვე ჩავარდნილია, მას მხარი არ დაუჭირა საპარლამენტო უმრავლესობა. ეს იყო სწორედ ის მთავარი მოთხოვნა, რომითაც იკრიბებოდნენ აქციის მონაწილეები ბოლო დღეების განმავლობაში. მეორე კიდევ ერთი ძირითადი მოთხოვნა კი იყო დაკავებული პირების გათავისუფლება, რომლებიც ადმინისტრაციული წესით იყვნენ დაკავებულები და ეს მოთხოვნაც უკვე არის დაკმაყოფილებული. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჯერ კიდევ გუშინ გააკეთა განცხადება. შესაბამისად, ორი მთავარი მოთხოვნა ჰქონდათ აქციის მონაწილეებს და ორივე დაკმაყოფილებულია. რა იქნება კონკრეტულად მათი გეგმა ჯერჯერობით არ აქვთ გაცხადებული. ვიცით ზოგადად ის, რომ ისინი ახლა უკვე გააგრძელებენ 12 პუნქტიანი გეგმის შესასრულებლად მუშაობას. მადლობა, თათია ტაბეშაძე იყო პირდაპირ ეთერში.